ახმეტესა და ლაგოდეხში სოფლების ქუჩებს სახელწოდებები მიენიჭა. როგორც ტელეკომპანია თანამგზავრს, ახმეტის მუნიციპალიტეტში განუცხადეს გეოგრაფიული ობიექტების სახელწოდებათა დადგენის, ნორმალიზების, გამოყენების, აღრიცხვისა და დაცვის სამთავრობო კომისიის გადაწყვეტილებით საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის გმირულად დაღუპული ჯარისკაცის გიორგი ანწუხელიძის სახელი მიენიჭება სოფელ ქვემო ალვნის ცენტრალურ ქუჩასა და ამავე სოფელში მდებარე კულტურის სახლს. ახმეტის გარდა სოფლებს ახალი სახელწოდებები განესაზღვრა ლაგოდეხში სოფელ ახალსოფლის თემის ქუჩებსაც. ახმეტაში რამდენიმე ქუჩას უკვე მიენიჭა სახელწოდებები. მაგალითად, ახმეტის რაიონის სოფელი ასეთი, ქვემო ალვანი, ქვემო ალვანის ცენტრალურ ქუჩას მიენიჭა გიორგი ანწუხელიძის სახელობის ქუჩის სახელწოდება. ისე თქვა, რომ გიორგი ანწუხელიძე გმირულად დაიღუპა სამოჭაბლოს ომში. და ასევე ქვემო ალვანის კულტურის სახლის გიორგი ანწუხელიძის სახელობის იქნება ამიერიდან.